მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. ხვალ 14 თებერვალია. ამიტომ გილოცავთ ყველას ვალენტინობას და მამაკაცებს ახალ დამტკიცებულ სესხებს. ხვალ პარფიუმერიის მაღაზიებში ბიჭი უფრო მეტი შეგხვდებათ ვიდრე გოგო. Ai 14 თებერვალი სიყვარულის დღეა. ვისაც iPhone-ის ფული არ აქვს, მათთვის დაშორების დღე. Შეყვარებული წყვილებისთვის 14 თებერვალი ვალენტინობაა და ვისაც შეყვარებული არ ყავთ, მათთვის არის დღე, როდესაც არიზონა გახდა აშშ-ის 52 შტატი. Ანუ თქვენთვისაც არ არის უბრალო დღე. Ვალენტინობის დღე მე შეგახსენებთ, რომ ვალენტობა არის ელემენტის ატომის უნარი შეიერთოს სხვა ატომების განსაზღვრული რაოდენობა და ვალენტინობა არის პრინციპში ვალენტინობაც იგივეა რა. Რამდენიმე რჩევა მინდა გაგიზიაროთ 14 თებერვალთან დაკავშირებით. Თუ შეყვარებულმა iPhone-ის ნაცვლად ყვავილი გაჩუქათ, არ მოიწყინოთ. გახსოვდეთ, რომ ყვავილი ჟანგბადს გვაძლევს და iPhone-ი გამოსხივებას. Ასევე ყურადღებით იყავით, 14 თებერვალი ისეთი დღეა, ნებისმიერ უმნიშვნელო მიზეზზე შეიძლება გაგებუტოთ საყვარელი ადამიანი. Gela, bands, ასევე და ჩემო gela შენ გთხოვთ, თუ შეიძლება პატარა ფონი რომ გამიკეთოთ data. Თუ შეიძლება რა. დაიწყე. Და მარტოობა დღეს თუ არ შემცვლის, და უშენობას დღეს თუ მე ვძლიე, ხვალ თვითონ მოვალ და თვითონ გეტყვი, რომ შენ მიყვარხარ ყველაზე ძლიე. Nini Sačukari damavista da rogori leksija. Ses da gavicqda? Ana rogori shesruleba iqo? Amasas davicqebia. Kvapatiet. Kidev ertkhel gilotsavt siqvarulis dges. Chvens gadatsemas ki musikalurad aformebs. Bendi Marrad sheqvarebuli gelagnolizis khemdzvanelobis. Tsavida. Ჩვენს გადაცემაში გადმოპატიჟება სიძე მოდი სიძე თათა გიორგობიანი და კონსტანტინე მოსიძე აპლოდისმენტებით მეგობრებო. მოგესალმებით. Salam, salam. Როგორა ხარ? Შერა გითხარი და გელა შერა გითხარი. Რა იყო, კაცო? მაინც და მაინც უნდა გავთხოვილიყავი, რომ ფეხზე აღარ მდგარიყავი და დამჯდარიყავი? არის მაგას ხო ის შენ ლოგიკა? რა შუებს შენ ბაბიკო? არ მოგწყინდა ფეხზე დგომა? კოტე, ესე იგი, მოდი გადავიდეთ ახლა პირდაპირ საქმეზე. Თათა ხომ იყო შენს ოჯახში მოსული უკვე? კი ბატონო. და დღეს არის გადმოპატიჟება გოგოსიანებში. როგორც ხვდები, ანუ ჩვენთან ვიყავით, მაგრამ ეს მე ოჯახია. ახლა ახლა აქ ახარ მოსული. მაგრამ ჯერ მე ვიყავი მაინც და მე. აა, ჯერ შენ იყავი, მე შენთან ვიყავით და ახლა ისევ შენ. შემდეგი ჯერ ისევ შენთან არის მე. კი ბატონო. აა, თავი ისე იგზენი, როგორც საკუთარი მეუღლის ბენჩი არ მოგერიდოს, შეომეგობარო. Tan shinaurebia. Davizqot ekha stumrobas koteti davizqeb tata. Shen ar miqen, ar gabrazdebi. Gavatsnot khals upro akhludan sheni tav. A interesebs ekha rogor bedshi chavarda chveni tata Georgobiani khals, anu bendidan rogor bedshi chavarda egeti ambavia. Bagdateli khar koteti. Ki baton. Bagdateli varo, Bagdatelio sidze meta visi kheli urebia. Meta Bagdateli kho akheben, kho? სხვადასხვა შორის პირველი შემთხვევაა, მინდა გითხრა, როდესაც ბაღდათელი კაცის შემოსვლა გამიხარდა გადაცემაში რა. იმიტომ რომ აქ ერთი ბაღდათელი შემოდის ხოლმე სისხლს მიშრობს და მოკლედ ესე იგი ბაღდათელების მატება ჩვენს დიდ ოჯახში. კი ბატონო. ასე გამოდი. ძალიან კარგი. გადავიდეთ თქვენი გაცნობის ისტორიას. როგორც ვიცი, ბაბი მოგცა 1000 ნომერი. კი. ასე იყო ნამდვილად. ადასტურებ. კი ბატონო. მოგვიყევით, მაშინ როგორ იყო ეგ ამბავი, საინტერესო არის. გოგოები ზოგადად გარდა იმისა რომ მღერით, სხვადასხვა კომპანიასთან თანამშრომლობთ რეკლამის სახით და ნუ ერთ საღამოსაც მირეკავს ბაბი და მეუბნება რომ ჩემი მეგობრის მეგობარიაო, კარგი ბიჭი არისო და რაღაც ბიზნესი აქვსო თავისი და უნდაო რომ რეკლამა გაუკეთო და მივცე თუ არა შენი ნომერიო და
Mă uitam la tu martla sacme, acusta meti araperi. Mașini e ținut. E ținut, dar tu zăhas hoara mea, dar atunci când ești sedat, tau este avat, ești tablok. Arva fțelef, ești domnul. Nu, da, mire, ca Constantin, da, mai obne baro, ești trebuie să ai ira de dunda, și acolo, tu ise vera ghexni, tu rada. Nu, da, uscă de te-ai scutit o tigă, da, ești sati. Nu, visa ubret, magram. O, la fel, zău, visa ubret, s-a scutit. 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 Magram, mai e clar, modi babis chanapixat gagim hilt. Anu babim bratom muxa, șenici, tatas numeri, imi meditrom, tkven korzil și nasrul taigulz da iger da. Da, e, da. Mere ragat muhteva de magram, argua girset, korzili, genacuale da, ars taiguli arari. E ce are, sudi sim troale, goxo. A, orive, sarari problema, gaso, ce-mi gox, argida, ragat nairat, ca un hiarul debit. Șerodis misem, tata babis numer suas, mai interes. E ce are, varce, matul, lepstai, hot sau ketesos. A, sau ketesos eli, rom. Auci, a. Rascuie, naclebi, ara. Kibaton, ez nu ez gacnobis teme, hase tu isi amuțuret, caviaret, ragaț moclet, helist hovna ze mindeha visaugru, rumelic mohta čuentan, kada cemaș. I hilam telma erma. Da, beuș datgmulih gonia, ratom. Beuș datgmulih gonia, da, trebuie să ne aflăm drum. Ez araris datgmulih, mego brevo, eh. Albat, mihutebi, tkuenitas. Nu, coelas gagui harta, alian, ratkmaunda, imitom rom tata, čueni tatu, ca gagui tholda, ese te arace olebru, ojahši mohta, ai kelas. Martla Ugondra, imdres culdatul a avut kelasu, emoție, bio, iseti, arconda, da, bio, ara, kelasu, ketia, bro, satuale, tore, satuale, șignit, ez, huara, huara, iroda, tremlev, zhorida, hata, hobid, ez, e, ver, gaucheret, ke martla ge ubnebi, da, ai, hodam, bro, arce, ai, ahlas, iris, nahi, imdris, meret, iris, kelasa, tresa, ai, șof, kela. Squati, samba, vi gela, roge, sau, bro. Ragici care bătă. Tu îți prinau și mă uprinau Abu Dhabi Dan, tu mi uprinau, agar mă xos. Nu, tu îți prinau și hart, ra. Ho, gela da mici ta gărță, da. Mă eu mă rog, geru, arkinda ta mă dio. Ragici care, arc, ai bici hart, ai gămără. Ce e ragindă? Sfântă hori da, aici de dici. Ra, ragindu, da, ra, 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 o, ce-a napitri. Abo, ratingi zambaușiu, ar da ori. Ratingi zambaușiu, ara, aram goni, apirichit, pe-mi goni. Argat mokmedeb, se zogadat, se kargi ambebi, scaus ragaceps. Scotașoris, hami show, client, șemu, cu tebi, deci gupi, o chartuli, șemu, helist, homi, sambav, șho, rogorcuit, amasat, șho, adasture. Da, ma dloba, bicep, spălas, gansakutrevi, zvios, gimis, ho, zvios, da, gimis, gansakutrevi, chartuli, mere, met, șemu, uverti, anu, esegi, șem, nerviul obdi, tatarasit, oda, ta, șem, medazuit, ras nerviul obdi, gimis, romarț, amosteno, da, rame. Anu, ce ai nisa nerviul locunda, da? E gheț pe mugi ca vii, rogori. Sfatașoris, vigeg me bodit, ma gambaus da ureca, zuios, da. Gimis metchi, șehoi draminda, erti hutit sotiro, șehoi hutit sotiro, da? Ai cat hutit sotiro, da, isco sau bar. S-a reclamu, am bau și mă, ce mă tava zeba. Nu mă clet, imedis ce s-a slăl tanuart, parking tan, da, gad mă uit din Jimmy. Când mă uit la zui, da, sau obrobt, da, jumet, ia că hai să te adgili, iar și el, tatam ce am o iar, o să mai zda. Am și noba și șeui de tan, agața, hesmo, e paro, tan, agața, aruiți, sadmea, am adgili zgarda, s-a dat zgindat, vet. Jimmy meu neba ipicep, ola prosu, ara, o gață, tata s-a crăunda, o dreso, paraske, via, o dres, aric neba șansi, iar eu. Ariți, nu poți, ca și niște oare bulia, o dar o gură ariți, o gandri, o domet, mă merită, met, chiar albat, hotit, el ia iertat, mușa, o mera, uite, ca în ringi, ți-ți zustat, ho. Rodis, mă, mă, rodis, sau dacă ai, met, chiar, rau, uite, vii, hotit, la paracot, la paracot, și oart, zustat, ce modi, stata, tau, zma, în cane. Jimmy, arda ibna, arda ibna. Jimmy, Jimmy, mi-ți se gătește. Ați o meu, sac veze, șeu, tu, ragat, sam, șem, nu, te mep, marce, o, ca testa, nu, ragat, sam, indu, da, mechit. Da, da, igere. Da, Jimmy, imdele, Jimmy, bravo, n-am duat,
Chodai este natcomi romarit, soli anagașe nipsan da gangrevso. Tata ce mătuva și romelia. Ce e veruig e fiind mitorosu concerte vzea. Na hot romo uasa. Romere ce mătuva. Tagi mesi jamine. Cam agebine, ha? Psihologiul e dvajere bro vașene. Așene. Eget sacvie ce mătuva. Șens e naze, ai economisticați care hadă. Minda, mitra, șenda, tata s rogori urtier toba gacut. Ai mșuneri, mtgradi, ganuitare band. Am mtgradi, ganuitare band, zalegat. Nasomi romi dihar, safsh. Tata, concerte tu ghicop scolan. Ok, șirat, ertel, gelat, moițuia, babic, moițuia. Ah, da, babic, eseti, sigawi, nasomi rom, marto tata are coda, pendi movida. Sa ertot, coda. Ai, heli, mă ulod nedat, ktova kodem, ho, razet, vi sa ulod. Aricodi, araperi, arelodi, vada stule. Ai, zis reakcia, rogor, bek nebo da, ehlo, dat gmulze. Ho, dat gma unda, pune brivia, da, shvata shoris, romicode, am pardidan. Ai, am genialuri pardidan, an gamodian stumrebi, an gamodis holme Jabovici, an potențiuri sizeebi. Aha. Roicodi. Aș fi movit, araf. Ce era, dro? Tata, nu cum robe, hai, kiti, osta, heli mă ulod la drum, tova, cotem, anu, ce mă dați, gaugi harda, e ghici, ce mă știi, da, s-o tașe ori, spălați meta, draga, gaugi harda, e ce, irveli ve dubci rom da tahti. Hoda, ar mă ghici, a veuri dubli zgada, heba, vihlebit ce ați erebze, da, e că te am bauit, gaugi scol. Erter, interviu și am bub, ganat lebuli, pice, bim, momțon, so, da, aman, mom, hibla, coteșie. Hai, ți-ra, ești și am trăit, roța, Adamien, satuale, martlonac, e trobis de ganat, le vis gama, ucai. Ești și am tis martlonac. Anu, niște lovanie, da, e, ahmuacita, ce-i scote. Shvata, șori, srumga, igo, hahma, ganat, le buli, bicevi, mokțon su. Igrevi, aici, sa cartoloș, ganat, le vis doni, mici. Salian, cari. Hoda, mere, rumga, hovdi, taici, ia cota. Hoi, mi-toro, vins, da, isco, sau, vis gama, rumga. Babi, sa ganat, le buli, bicevi, mokțon. Aici, os ganat, le vis doni. Ușii mă atrobineve în Roma, uțe via, iseu ganatlebi din Ucraina. Ese, ganatlebi sistema și una cea idos puli, da, democrabiul. Probleme bit, mă guarde, mă guarde. Am tot. E cam ideea orivesc, tot e setira. Argahani m-a laudit cu un siguarul. Shoro, mai nu știu care bule biromi, avit, i-soda, zalian, vitro, trem. Da. Am boptrom, Didi Corțelis Gadahta, zahara pirept. Rato. Sudi simtru aleguac, sorry. Chod ara, anu, nache, armit ca teha kide arguinaru gawa gebi not beur adamian, so e cu ara rismiz. Ara, gai, go, go, go. Tkoen nu dalep, sul medau, levo gelo kut. Che hede? Nache, echa rogorian bauia. Tkoen hart, iknevi, cedze, cedze de dopali. Tiach. Ho. Romeli bendi da ucras, tkoen skorcel, suata șo, s-ma interes. Ipikrept, ho. Hamis show uz bendi, șemiz le, șem octavozot, ara ce ulebru bebi arian, kar gebi. Ki. Hamis show uz bendi, și asrulep, simgherebs. Veda Jimmy, sau iquant, Zviu am cuvântul pentru data management apps. Cât de hardă picrăte. Hardă, tu cine? Tot așa. Dai, îi camoștii trebuie să circule liari construcții de data paleta. Dar n-arți. Cine mi-a făcut tot cine? Vrei tu cine să aștepti dalii? Moi picrăte, dacă gawa gebine. Moglet, dar nu poți să abunișne. Să iei am partidan an stumrebișe modia, an Jabovici, an potențiuri sizee bitco. Hardă, echla irticatia Mosul. Romeli ți zahi srok, ai la perio, mi-e unda da vgegmo, e scorțilio, e sam bebio da. Romelia, am samidan gavarkuio, tra. Mobzandi? Hai, hai, hai! Agera, cote agera! Tchutmedi! Tchutmedi goci, gueco pamitoro, gogo stana țada, acheta țarista! Hai, e cote, s-a dat, e cote, e cote, e angelozivit, gogo, ragața, e da mehmare, e o jacașe, e ce-a de vida, n-am mai văzut, e helimo, corții suagete, bravo. Corții suagete, angelozivit, gogo, ce-a jucat, pagnaci, u corții le-au dat, e bravo, pe jo. E baton. E la peri, au uite, gabu, ce-am taus. Wow. Amati, și eu cred că corții le spare, tavis, tamadia, bendia, unde gau, e tome, sia țagermac. Ramșe, gatsu, hei, hei, smogu, axene. Ha, hoagit care gasul corti, da. Ah, ei gambau, ei pasagebia. Ai răsit, uite, scuilze, romesat, am șeta vazeli. Scuilze, rătsu da uite cuă, Georgi, ha, zalian care gătiti, șen. Tata Georgi obiere da, ce mi-a clovelia, ce mi-a bendis teoria. Ho. Cotia, ce mi-a moside da, ce mi-a ojacit teoria, ce mi-a sisku da corti, ce mi-a bagdat eligatia. Ho. Uorime, ce mi-a pridana. Ho. Corti și cum mi-a tuat la curtke, de mi-a cam ef me. Nu, nu, eruit cuve. Ce credeți, sizes?
უსიმპათიურესი. შეხედეთ დედოფალს, ულამაზესი. შეხედეთ თავიკაც. შეხედეთ სიძეს. გადავიდეთ სიძეზე. მომისმინე, კაი, მოდი დავიწყოთ სიძით. რას ეთყოდი სიძეს? კოდიკო, მომისმინე, ქართილი, აი, საზოგადოება იტრიალებს. საზოგადოების დაწილმა შეიძლება რაღაც მომენტში ლავირება გააკეთოს და თქვას, რომ სიძეს თავიკაცი ჯობია მარა. შენ არ გეცხინოს, საზოგადოება 1000 სულელეს დამორჩა. კარი, კოტე, თანამედროვე პროგრესული ადამიანი ხარ, ევროპული ხედვებით, ევროპასთან ხარ დაახლოებული და ქორწილის წინაღამეს ვეჩერინგა ხوار მოვალცხო. Malchishniki. Ho. Kote, momisvine she pijaki da igi me sheutavt ekh ari ari masknat. Pijaki mak shetvis zaad magari. Zaad magari, ogond giabagashvilis garderobshi uda sheviparot, rogor chemes galatse. Ets amevika digeda. Momisvine, khalkhit uqavs dapatishebuli. Tatuka kote shegue tavidanre ro Lionidzeebi tken kortseshi ari iknebia. ლიონიძეები ვინ არიან? აცოები არიან, ჩემი და ვერ იქნებიან და ხომ უნდა უკრა. ხო. სხვათა შორის ჩემი ბიზაშვილი მინდა რომ დავპატიჟო. ჩემი ბიზაშვილი რატო? ჩემ კორტინში ამყალდა და გულდაწყვეტილია და იყო სამათა რა უჭის. კი. კაი, მენიუს ამბავი, მენიუს და შეგენილი. შენ დინამიტის გადაგდება წყალში, მაგის წინააღმდეგი ხო არ ხარ? არა, არა, წინააღმდეგი ვარ, აუცილებლად. მაშინ თევზი არ იქნება. ხო. სხვათა შორის ფული რო გამატანეთ იმ დღეს ორივემ. ხო. ორაგულზეო, ორაგულზეო. Ara oraguli. Da marti. Raci. Ara oraguli. Pkhaga daksna. Ari kreba oraguli. Sinasar geubnebit. Sidze dagoblis suprazi ananasi roa. Mag ikreba chemi. O, male ganatsqitet, male ekortil, tu ara kuchi mitrialebs, uge glakhatva. Jimmy, tamada tukavs ercheuli. Tamada Mario. Mario. Mario, ერთ-ერთი თამადა იქნება, რომელიც ილაპარაკებს, ყველა მოუსმეს არა ვერევინ ვერ გეიგებს ასეთს. აი იქნება. მე როგორც გამოცილი თამადა, ხანდახან მარიოსთან ლავირებას გავაკეთებ და ერთ რომანტიკულ ლექს სადღაც შუაში ვიტყვი. ვა. სიყვარული სადღიგრძელოზე ერთი რომანტიკა. რა, რა იქნება? ჩემი რა იქნება? ჯუღაშვილო. მერე რომანტიკული ლექს, აი ასე გამოიყურება. აი ესეთი ეს რომანტიკული ლექსი. ჯუღაშვილო მე. არტისტ. არტისტ. აი ეგეთი რომანტიკული სადღაც შუაში გავაკეთებ. აბა. შუაში ვიტყვი სადღაც ამ რომანტიკას. აბა. ეს დათო. ვიტყვი რა. საرامოჩა თმა. რა ლექსია? წავიკითხე მარა, წავიკითხე. მე გასულაძე შენი. აი ეს რომანტიკული ლექსი შუაში მარიო სადღაც, აბა? აი შო. ჯუღაშვილო მე შენ გაბჩენს ვენაცვალე ყელშია, დაჩაგრული გლეხაცობა შენ გამართე წელშია. აი ეს ლექსი იქნება. რომანტიკაზე აბა ჩაგვი. გართობას და სანახაობას თუ პირდაპირ იქნება ბიჭო, სადაც ჯამოვიჭია და სადაც გამუნია და სადაც გელაა და სადაც ჩვენი სტაფია იქ გართობა იქნება. დავარ იქნება ბავი, მომისწრე რო დაფრინავ ხან ფილარმონიაში და ხან ჯოხაძის კონცერტზე. ე აქანა უნდა გაფრინდი, ახლა თაიგულს რო ისვე გოუკეთეთ სოფიას. მომისწრე. ფინანსური, ფინანსური მხარე თუ გაქვს მოგვარებული? ფინანსური მხარე დავალაგე. ხო. ახლა ვისაც პატიჟებ მე იმ დღეს გახა ბილ გეიცი და ილონ მასკი მინდა. გადავხედე მე მაგათ ფინანსურ მდგომარეობას და მაგენი 100 ლარზე ნაკლები არც ერთი არ მომ. ხო. არიან ახლა. აგერ ახლა ფუცა შეეხება, აგერ მიწერე ლაშაღლონტი 200 ლარი. და თუ არ ჩვაზე 200 ლარი. ნუგზარ ერგებრიზე კითხვის ნიშანი. ასე მიწერე. ხო, ჩამოვიჩი, მომისვინე ახლა თათას და კონსტანტინეს კორწილზე, თათას კორწილზე განსაკუთრებით მუსიკოსების მოძიება არ უნდა გაგიჭირდეს. რა თქმა უნდა, თქვენ იმ დღეს გაქვთ უფლება იმის, რომ იყოს სრულად ბედნიერები. ამიტომ მე ჩემს სიმღერებს არ ვიმღერ. ებათო. რა შეეხება თათა ბენდს, რა შეეხება ბენდს, კარგად იცით, ახლა ბენდი ვინ იქნება? ხო. ველაპარაკე გუფილენც მე და მოვალ ჯამოვიჩი. ბაკბაშიო. ხო. ესე იგი, ქორწილს დახურავს Coldplay
prezidents da khuravs gelas medie ege sevida tsevedi akhla me sanam gvinozde tsavali ert kailex kide boloshi akha samadlobeze mario rochila magtvalebs boloshi megamoval da mevitqi lex amojakhshi mtredi budes iketebs khels dagadebt armo gaklebt siketes ert khortsili kotesi da tatasi dagijdebat katse 5000 igugulet chemo bagda telebo ikeipe druataret makaro magram ertis satkhovari mekreba zagli mqavsa zlebi ar gadagarot ai es ikreba ara bravo shemdeg chemoslaze agato davis advokato avagio ჯაბოვიჩი იყო ჩვენი მაჭანკალიო ესე გამოვიდა. და ქორწილსაც ჯაბოვიჩი თაობს ესე იგი. არ მეშინია. არ მეშინია ჯაბოვიჩი გააკეთებს კარგად. მაგას თავარია თქვენ მოინდომეთ ჩემო კარგებო. მადლობა მინდა გადაგიხადოთ მე სტუმრობისთვის. მადლობა პირიქით. არ ცოტახანი რომ დავრჩე. იყავით, ბედნიერებას გისურვებთ. მრავალი წელი აი ესე ერთად იყავით კბილად სიყვარულით და წარმატებებს რა თქმა უნდა კიდევ ყველა მიზნის ასრულებას რაც გაქვთ ცხოვრებაში. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს სტუმრად იყვნენ ჩვენთან თათა გიორგობიანი და კონსტანტინე მოსიძე. აპლოდისმენტები. ჩვენი შოუ სტუმრები ხართ სიყვარულით მიძგერს გული, მიდიგელა დო უკარი ბანი არის ჩამოსული, ოი ნანი ნანა. გესალმებით ბიჭებო. რა ვარი დავიწყე? მე ციკიდან მოვდიოდი უნდა დამეკრა გელა დაუკარია და მეც ხო გელავარ. კი, ესე კაი იყო. მოგესალმებით ბიჭებო, როგორ ახართ? კარგად, თქვენ? კარგად, მეც კარგად, ჩვენც კარგად, ყველანი არაჩვეულებრივად. პირველი შეკითხვა ეხა, ნუ არაერთხელ ყოფილხართ ჩვენთან გადაცემაში სტუმრად და რაღაცები რაც ვიცი მასე აღარ გკითხავთ ეხა. მე მაინტერესებს აი ბანში ბანი რომელი ხართ თქო ახლა რომ გკითხოთ რაღაცა ისეთი ბანალური შეკითხვა იქნება ხო და მაგრამ აი ხავს ბანში მაგრამ მაინტერესებს ბანში ბანი რომელია სად არის ბესო აქაი არის კვიციანი სად არის ეგერ არის ე ბესო გამარჯობა ანუ ბანში ბანი დღეს არ შემოიყვანეთ ხო გადაცემაში სტუმრად რა უცნაურია ბანში პირველი და მეორე პირველი მათე მეორეც არ შემოვიდა მეორეც არ შემოვიდა ახმელიაზე არის ხო ხო ბანი ხა თუეჯველი მოსული და სხვა მოაქვს რაღაცა ხო მართლა მიწისქვეშა გადასასვლელში დაიწყეთ კარიერა ამაზე არაერთხელ გვისაუბრია თუმცა დღესაც შევეხოთ ამ თემას ესე იგი რა გამოდის რომ ქართული შოუ ბიზნესი იყოფა ორად ხო მიწისქვეშა და მიწისზედა შოუ ბიზნესი ასე რომ ვთქვათ დღეს სრული შემადგენლობით მოხვდით თუ რა ზემოთ ჩანხართ ორი იმდენი მიწისქვეშ ხართ კიდევ როგორ არის ანუ ორი კაცი გარეთ დავტოვეთ ორი კაცი გარეთ დავტოვეთ 4 აქ ვართ 5 აქ ვართ კარგი ხარ მათემატიკაში ვეღარ ვითვლით ხო ეხა ჩემი მასწავლებელი მომიკითხავს ბიჭებო რა ხდება ეხა თქვენს თავს ახალი კარგი, მომიღებით. ჩვენ თავს რა სიახლეებით მოხვედით? დღეს იქნება პრემიერა. ეგ კარგია. კარგია. 3 თვის უკან ვიყავით ინდოეთში, კერელაში. აჰა. და აი რა არგინდოდა წამოსვლა ინდოეთში. ო, რა ხდებოდა ინდოეთში? ინდოეთში ვიყავით ფესტივალზე, მქონდა რამოდენიმე კონცერტი, სხვათა შორის. მიწისზედა თუ მიწისქვეშა? მიწისქვევითაც და ზევითაც. ზევითაც კი ბატონო. და სხვათა შორის 11-ში მიფრინავთ ორი კვირით ახლა. აა, კიდე? სამწუხაროდ. სამწუხაროდ. ჩემდა სამწუხაროდ და გოგას და სამწუხაროდ. ხო. რა შეეხება მუსიკას, იქ ერთ-ერთ ფესტივალზე კულისებში რეპეტიციონენ ბიჭები რა და რაღაცა სუკრ ხო ყური მოუკარეთ ყური და ეს სიმღერა იყო ირანული ირანული ხალხური ხალხური ხო ირანელებისგან მე გადმოიტანეს ინდოელებმა ხო გააკეთეს ინდური ვერსია და ჩვენ გავაკეთეთ ინდური ვერსიიდან ქართული ვერსია ირანული ინდური ქართული ხო და თქვათ ქართულიო ვინ ჩაეძიება ახლა მაგას გასახავთ აჭარულს კი გავს ის აჭარულს გავს ხო მაშინ ხულოდან იქნება რა ხულოდან წაიღებდნენ ირანელები მე ინდოელები და ისე და ის სახლში ჩავწერეთ გუდაურში ოფნის დროს რავაკეთოთ თქვი და აა ოთახში ჩავწერეთ რაღაცები და სახლში ჩავწერეთ ანუ როცა საქმე არ გაქვთ ახალ სიმღერებს წერთ ხო და როგორ ჩავწერეთ ეგრო მოგიყვა აბა მიდი მოყევი მოგე კაბინა ხო უნდა ეხა ჩავწერეთ კი რა სხვა აუცილებლად ეხა სად გვექნებოდა ეგ კაბინა
მათემ მოიფიქრა ლეიბები, პროსტინები, ყველაფერი რაც არის, ზეწარი უფრო სწორად, ყველაფერი. გადააფარე ესე ოთახი გავაკეთე, შიგ შევდიოდი წერდით. მართლა? და ეს ვინც არის მე პატრონი, რა სახლის შემოდის, რაღაც ოკანი გაფიჭა და გააკეთოს. კაცი უყურებს, რა არის ის სახლი რა ხდება? შტაბი დგას. და იქ ჩაწერეთ სიმღერა. რას ფიქრობთ ახლა ჩვენზე ის მოწარმოგიდგენ? მაგრამ სიმღერას რომ მოუსმენ და მე ესეა მონებოდა რომ ა ჩემი ეს სიმღერა ჩემი ლეიბების დამსახურებაა და ზეწრების. სიმღერის სახელი არის ჩუ. ჩუ? ჩუ, ეხა ჩუ საიდან წამოვიდა? ანუ გაჩუმებთ მაგ დროს თუ როგორ? აბა ჩუ საიდან წამოვიდა? ღამე როცა რეპეტიციობდით, ხალხი შემოდიოდა და იძახდა რომ აუ გაჩუმდით ჩუმა ჩუ ჩუ და მეზობლები რა იმუშაოდით. რო დირის 4 ჩვენ ხა ქართველები დირის 4 საათამდე KP რაღა დაკეთეთ იქ ზიმღერა დრო სტარება და ამ რეპეტიციების დროს შემოდიოდნენ და აუ ჩუ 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 და აუ ვექაიძახს მოდი მუსიკას დავარქოთ ჩუ და ჩუდან დაიწერა ტექსტი. აა ჯერ იყო ჩუ და ჯერ იყო ჩუ და შემდეგ იყო ესე იგი სიმღერა. ტექსტი ტექსტი დედა ჩემად დაგვიწერა თეთევან ჩხაიძემ დედიკო. დედა ჩუზე დამწერე რა. ორი კითხვა ხდება დედა ჩუზე დამაწერინე რა ტექსტი. შვილო რაჭი რა ჩუზე დაგაწერე. რამდენი ჭიქადალია დედა. თქვენ თუ იცით რომ ერთადერთი ჯგუფი ხართ რომელსაც ძეგლი დაუდგეს ბათუმში. ვა. არ იცოდი? ნახე, მე შევეცარი კაცო პირადად ახლა ვიღაც მოყოლილს და სცენარისტის დაწერილს კი არ გითხულო. ორი ადამიანი კამათობდა. ძეგლი დავდგათო ერთმა უთხრა მეორეს. იმან ვისი ძეგლიო და ან მგზავრებისო, ან ბანისო. ადგენ და ადგეს ამ ბანის ძეგლი კი არა ეგერ არის ბათუმში გამოჭიმული დგას კაცო და. არ იცოდით ეგ? არა, არ ვიცოდით. და ჩახვიდეთ და ნახოთ თქვენი სახელობის ძეგლი კაცო. ნახო. აი, უნდა ვახსენოთ სიმღერა ასევე, რომლითაც ძალიან პოპულარულები გახდით კავკასიური ბალადა. აი, მე კაცი არ მეგულება, ვისაც ამ სიმღერაზე ერთხელ მაინც არ აქვს ნაცეკვი. მართლა ოღონდ, ყველას აქვს, მე მგონი, საქართველოში და არა მხოლოდ. და ამ სიმღერის გაგზელებაზე ხომ არ ფიქრობთ? კი, ხო იწება 2 და 3 და 4 და 2 და 4 და არა, როგორი გამოვა? შეხედე, მათემატიკაში კიდევ ერთხელ 2 დან ეგრევე 4-ზე გადახდა. არა, 4 უფრო კარგად ჟღერს, 3 არ გამოვა. 2 და 2 და 2 და 2 და 2 და 2 და 3 და 3 და 2 და 4 და 2 და 2 და 5 და. ო, მაგრამ 4 უფრო კარგად ჟღერს. არა, ხო შენ მუსიკალურად მეუდექი და მე მაინც როგორც მათემატიკოსი შენ ჩემი მათემატიკის მასწავლებლისკენ ხარ. კი ბატონო, თქვენი მითხრა მთხოვა რომ ჩაჭერი რაღაცეებში. თუ ვეუბნებოდი რომ ხელოვნება მაინც მიშველის. მოკლედ ესე იგი, მეგობრებო, ეხლა ძალიან ბევრი რომ არ ვილაპარაკო. ძალიან კარგი ადამიანები ხართ, არაჩვეულებრივი ჯგუფი არის ბანი, ყველას უყვარხართ და დარწმუნებული ვარ, ელიან თქვენ ახალ სიმღერას, რომელსაც ჰქვია სახელწოდებით, ესე იგი, ჰქვია ჩუ. ჩუ. ამიტომ ჩუ. მეგობრებო, მე გემშვიდობებით და გიტოვებთ ჯგუფ ბას სიმღერით ჩუ. ეშხიანო გოგონებო, სხივები ხართ მზის, ნეტავი რა შედრება თქვენს ლამაზ ღიმილს, დაგიოცავთ მაგ თვალების ელვარების შუქს, იკეკვიცეთ კიდე დოფლეთ, დაგვადუმეთი შუ. ეს ქვეყანა დრობის ალში გავიარე, სიყვარულის ჭრილობა ვერ დავიამე. ეს
ხომ ისაა